იფთხილოთ მაგ კორონას საერთოდ ეგ არის. Ну, აქ არ არის ძირითადად დაფიქსირებული საქართველოში. ეს არის ტყუილი კორონა, ტყუილი რაღაცა გათამაშება. Ასეთი მოსაზრება აქვს საზოგადოების ნაწილს, ვისაც საქართველოში ახალი კორონავირუსის გავრცელების დღემდე არ შეერა, თუმცა პირბადის დარება, სოციალური დისტანცირება და ჰიგიენის ნორმების დაცვა. Ეს ის აუცილებელი პირობებია, რასაც რეალითის მიერ გორში გამოკითხული მოქალაქეები COVID-19 ინფიცირებისაგან თავის დასხვების საშუალებად მიიჩნევენ. Ай, бадерс даватареб. Хелებს ვიბან იმითი, საერთოდ ხანადი კალონითა. Верიდები კიდე აი ხახმარონ ადგილში ყოფნასა. Раз ვაკეთებ ყველაზე ძალიან ამწარებს ამ ჭამრო გრიპი არსო. Ირბადაცა მაქვს, მაღაზიაში არ მიშვებენ ისე და. Როარ გავიკეთო, ხო რაღაცა მინდა რომ ვიყიდო. ყველაზე ძალიან აქ არ არის, მაგრამ დააცხადებენ ტელევიზორში. Რამდენი გამააცხადეს მოყანილია რაიონში. ჩვენ არ ვიცით, უნდა დავიცვათ თავი, მაგრამ უნდა. აი პატარას რო შეხვდეს ის არის ცოდვა, აი რომ უნდა დახმარება და რამე იდა. ხო იცი ახლა წამალიც ძვირია, ექიმიც ძვირი ჯდება. საავად მყოფოი და ხო ცოდვა პატრონიცა. რო ვთქვით და პირბადი დავდივართ, დისტანციას ვიცავთ. მაღაზიაში შევდივარ პირბადით. Да საერთოდ ახალ ხალხ მრავალ ადგილებზე არ მივდივარ. ჩეულებრივად, სხვა როგორ უნდა დავიცო? ხედავ რომ ყველას თითქმის უკეთიათ პირბადეები. კანონმორჩილი ხალხი ვართ მაინც ყოველ შემთხვევაში. არ მეშინია მე, ასე მგონია რომ ძალიან სუსტი იქნება უკვე ის მეორე ტალღა. პირველი რაც მთავარია ძლიერი ტალღა გადავიარეთ და ახლა აღარ იქნება. მოქალაქეების ნაწილი ფიქრობს, რომ საზოგადოების თავშეყრის ადგილებში ბოლო პერიოდში COVID-19 საპრევენციო უსაფრთხოების ნორმები ხშირ შემთხვევაში ირღვევა, რასაც ინფიცირებულთა გაზრდილი რაოდენობაც მოწმობს. ისინი აცხადებენ, რომ ამ შემთხვევაში საზოგადოების მოდუნება დაუშვებელია, რადგან პანდემიისადმი ამგვარი მიდგომა ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას გააუარესებს. ხელებს ვიგონთ ხშირად, პირბადე გვიკეთიათ, სადმე შევდივართ დახურულ სივრცეში. Ай, фара фрити ჯერჯერობით. Ай, ტრანსპორტში თითქოს უკვე თავისუფლობა არის, მეგრე მგონია. Да, ისე კი რა ვიცი. ტრანსპორტში ეს თანამ თავისუფლებას რა განაპირობებს? Да, ეტყობა ხალხის დაუდებრობას. ყველა რა ხმარობს. ყველა ხმარობს ყველა. არიცა ვინც ეს ის როგორც საჭიროა და რა გეთვა და. Кайе თუ დაიცა შეგათამან თუ საფრთხოვისაც რა თუ არ დაიცა ვერ დაატანცავს. ეგ აი მაგან ადამიანზე შეგნება. სხვა ვერაფერს ვერ დაგიმატებს. გასული დღეღამის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის კიდევ 15 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 20 პაციენტი კი გამოჯამრთელდა. ამის შესახებ ინფორმაციას დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. ამ დროისათვის საქართველოში კორონავირუსის 1385 შემთხვევაა დადასტურებული. განკურნებულთა რაოდენობა კი 1118 შეადგენს. კარანტინის რეჟიმში იმყოფება 6903 მოქალაქე, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 278 პირი. უცხოეთიდან საქართველოში კურნალოდ გადმოყვანილია 41 მოქალაქე. კორონავირუსის შედეგად ქვეყანაში 17 პაციენტი გარდაიცვალა. ვირუსით ინფიცირების პირველი შემთხვევა ქვეყანაში 2020 წლის 26 თებერვალს დადასტურდა. 21 მარტს საქართველოში საგანგებო მდგომარეობა მოქმედდა. 31 მარტიდან კი საყოველთაო კარანტინის რეჟიმი. ჯადოცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კორონავირუსთან დაკავშირებით პანდემია 2020 წლის 11 მარტს გამოაცხადა.